მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ისევ ფუტბოლ 2025-ს მეგობრებო, დღეს ვეჯიბრებით არგენტინას და მეგობრებო, აი კომენტარებში რო წავიკითხე იმენა რამდენი ადამიანი წერდა, სულ არგენტინას უნდოდა ყველა, ანუ არგენტინას შეეჯიბრი, არგენტინას შეეჯიბრება და ვეჯიბრებით არგენტინას, მაგრამ რა არგენტინა, რა ვიდეოები, რა ისინი 1000 გამომწერზე ავედი, 1000 გამომწერზე მეგობრებო, არ მჯერა, დღესაც არ მჯერა, გუშინ ავედი 1000 გამომწერზე მეგობრებო. არ ვიცი რა, არ YouTube რო დავიწყე, არ მეგონა თუ ამხელა ციფრი იქნებოდა ჩემ არხზე. და 1000 გამომწერი. ხო არ მეღადავებ ბიჭო, არ ვიცი რა, ვინც გამოიწერეთ არხი, ძალიან დიდი მადლობა ყველას რა. აი, არ ვიცი რა, რა ვთქვა მეტი. ხო, და ავიდეთ 1100 გამომწერზე მეგობრებო და კიდევ კარგი იქნება და მერე 2000-ზე ავიდეთ და ხო არ ვიღადავები ბიჭო, არ მჯერა რა. კარგით მეგობრებო, დღეს ვეჯიბრებით არგენტინას და წავედით მეგობრებო. კიდევ ვერ გამოვედი მდგომარეობიდან მე. 37 წაკლია ორი ხაზი, ეხა გავიზომ ეს სიცხე და არ მაქვს რა. ხო მეგობრებო, კიდევ ქრისტე აღდგა. და გუშინ იყო აღდგომა, დღეს მიცვალებულთა ისა დიდი დღეა. მეგობრებო, ყველას გილოცავთ აღდგომას. ხო და აქ ჩაკვეტაძე მეგობრებო, აქ ჩაკვეტაძე. და აუცილებლად კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო. აუცილებლად კომენტარებში დაწერეთ კიდევ ვის შევეჯიბრო. მეგობრებო, აქ მესი და მესი, მესეა რატო აწერია, არ ვიცი. მეგობრებო, უფრო სწორად ეს თამაში ურევს და შენ უნდა დააწერო აქ წიტაიშვილი, წიტაიშვილი. ოპა, კარგია, წიტაიშვილი, აბა რა. ოპა, აბა რა, რა მაგარი გოლი შეაგდო წიტაიშვილმა, აბა რა, არ შეხედე 21 ნომერი. აბა რა. იქა აბა რა, ეს ვიდეო იმსახურებს 1000-ზე მეტ ლაიქს, იმიტომ რომ 1000 ვართ უკვე, 1000. მეგობრებო, 1000 ადამიანი მიყურებს უკვე. ან დარწმუნებული ვარ 1000-ზე მეტიც მიყურებს, მაგრამ არ აქვთ ჩემი არხი გამოწერილი, ამიტომაც გამოიწერეთ რა. ხალხო, რო ხედავთ რომ 1000 გამომწერიანი არხია, არ უნდა გამოიწერეთ მეგობრებო, იქნება რა ვსდებ. ხო მეგობრებო, კიდევ დღეს უნდა დამედო ისე FC Mobile-ი, მაგრამ შეიძლება FC Mobile ვაფშე არ დაიდოს, იმიტომ რომ შეხედეთ იქ არჩევანში იყო ორი. ორი, აი ისა ფუტბოლი და FC და მოიცა კვარაცხელია FC და ისა ხო გეტყვით, მაგრამ დარტყმა. აბა რა, საიდან გაიტანა და ხო მეგობრებო, რას ვამბობდი? FC Mobile-ი შეიძლება აღარ გადავიღო, იმიტომ რომ აქ შეიძლება გამომწერებმა იგულისხმეთ ფუტბოლ 2025, იმიტომ რომ ადრე საღაც ერთი ხუთი თვის წინ ვიღებდი მე FC Mobile-ს და ერთ თვეში 100 ნახვაზე ავიდა, რომელაც არ მომეწონა, იმიტომ რომ აქ ზოგჯერ ამ თამაშს აქვს 1500 და რაღაცა ნახვები რა. ხო და ეხა არ მინახია, ვაფშე არ ვიცი რამდენი ლაიქი აქვს, მაგრამ წესით უნდა მენახა, მაგრამ ამ ვიდეოს დავდებ 10 ლაიქზე რა, შეიძლება 10-ზე მეტიც გქონდეს რა. და მადლობა ყველას თუ ეხა ამ ვიდეოს, წინა ვიდეოს ძალიან ბევრი ნახვა ექნება და აქ ძალიან ათამაშებენ, ეს არის ბურთს პასობარას თამაშობენ აქ და დი მარია. ოპა, კვარაცხელია. ჩაჭრა. აქ ჩაკვეტაძე. აბა რა, ჩაკვეტაძე მიდის წინ ბურთით. და რა, მეკარე გამოვიდა. აქ მიქაუტაძე.. მიკაუტაძე! და სადაც ცილა ბიჭო ბურთი, კაი რა, შეხედეთ მეგობრებო და დარჩენილია ორი წუთი. ალბათ ორი წუთი კი არა, ექვსი წუთი. აქ მიკაუტაძე ვერ გამოვიდა იმას კაი პასი და მე აქ მიკაუტაძე არის დამატება წიტაიშვილი. აუ ხო არ მიღადავები ბიჭო, რა მაგარი სახიფათო მომენტი შევქმენით ეხლა მეგობრებო ჩვენ. ხო და აბა რა, პირველი ტაიმი ჩვენია. და მეორე ტაიმიც ჩვენი იქნება ალბათ. ალბათ კი არა, ჩვენი იქნება. მეგობრებო და მიდი მალე ჩაირთე თამაში და წავიდეთ, გაათამაშეს არგენტინელებმა ბურთი. აქ წიტაიშვილი ჩაჭრა და მიდის კარისკენ. აქ ითხოვს მიკაუტაძე თუ რაღა ვიღაცა და გაიტანა აბა რა. მეორე გოლი გაიტანა მეგობრებო წიტაიშვილმა და რავი ეს აღსანიშნავია რა მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ავიდეთ მეგობრებო მალე 2000 გამომწერზე მეგობრებო, მალე ვერა ვართ, მაგრამ 2000 გამომწერზე მაინც ავიდეთ. აი კაი 1100 იყოს მეგობრებო, ვიცი რა წინ მომემატება ბევრი გამომწერი, მაგრამ მეგობრებო, თქვენი იმედი მაქვს. მინდა რომ ამემატოს. ხო და აქ ძალიან მაგარი პასი მიქაუტაძე, აქ ითხოვს ჩაკვეტაძე ბურთს. აქ წიტაიშვილი. კარგია წიტაიშვილი მომწონს. აქ მიქაუტაძე მიქაუტაძე როგორ თამაშობს, მეგობრებო, ამას უყურეთ. და ბოლოს და ბოლოს მაინც გააფუჭეს ქართველებმა ეს მაგარი თამაში. ანუ ზეონაში მე გავაფუჭე, მაგრამ არა უშავს. ვიგებთ მეგობრებო 3-0-ს არგენტინას ვუგებთ. არგენტინელები ისე კარგად თამაშობენ, მეგობრებო. აქ მესი აუ არა რა. მიქაუტაძე! აბა რა, ბიჭო, აბა რა. ვინ თუ არა მიქაუტაძე და რონალდოს ის რატო აღნიშვნა რატო გააკეთა არ ვიცი, მაგრამ კაი. შეხედეთ მეგობრებო. უყურეთ. აჰა, ასეთი ლამაზი გოლი. ჩვენი ბომბარდირი. წამოდი. ეგ წიტაიშვილი მაგრა თამაშობს. მაგრამ ვეღარ ითამაშა ბოლოს. წაართვეს ბურთი, აქ მესი. ვერ გააკეთა პასი, ანუ გააკეთა, მაგრამ იქეთ აკეთებდა და შემთხვევით აქეთ აქ დიმალია რატო არ წერია არ ვიცი, მაგრამ დიმარია ქვია. ვახ ვახ ვახ, აქ კვარაცხელია. აქ კვარაცხელიას თვის. მარტინეზიო ბიჭო? მარტინეზი ხომ მეკარეა მეგობრებო, რა ის მარტინეზი? ვახ, აქ მესიმ რა რეებ ჩაგვიტარა, აქ მესი ითხოვს ბურთს. დვალი. კვარაცხელია. აქ მიქაუტაძე, ჩაკვეტაძე ითხოვს ბურთს. და საიდან ბიჭო? ამას უყურეთ ბიჭო, საიდან გავიტანეთ გოლი? ახალი აღნიშვნა მეგობრებო, ნახეთ. შეხედეთ რა დაუმატებიათ ამ თამაშში. შეხედეთ ბიჭო, ნახე რა ლამაზი გოლი. ეს აუცილებლად, ანუ შეგიძლიათ დაწეროთ TikTok-ში, მომთაგოთ, დადოთ ედითები, მე აუცილებლად ვნახავ და ყველა ვიდეოს დაგილაიქებთ და შეიძლება TikTok-ში დაგაფოლოვოთ ვიდეოების გამოც, მეგობრებო, მაგრამ აუცილებლად უნდა მომნიშნოთ ვახო ვაზანიძე მოწერია და საქართველომ გაიმარჯვა. აბა რა.. ხო, მეგობრებო, საქართველომ გაიმარჯვა, მეგობრებო, 5-0. პირველ ორი გოლი გაიტანა ციტოიშვილმა, ერთი გოლი კვარაცხელიამ, ერთი გოლი მიქაუტაძემ და ერთი გოლი ჩაკვეტაძემ. ეს იყო სულ ჩვენი ეს ჩვენი ფეხბურთი. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ სახე და მე კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. და დამიწერეთ რა ვის შევეჯიბრო კიდე. ნახვამდის.